მოგესალმებით, მე ვარ ანი დემიტრაშვილი, შავიზღვა საერთაშორისო უნივერსიტეტის განათლების მეცნიერებების სადოქტორო პროგრამის დოქტორანტი. უნივერსიტეტმა მომცა საშუალება მიიღო ნავაპრომის სასტიპენდიო პროგრამაში მონაწილეობა, რაც გულისხმობს პოლონეთის უნივერსიტეტში ვიზიტს და სხვადასხვა კვალიფიკაციის თუ კომპეტენციის ამაღლებას. 2022 წლის ოქტომბერში ვეწვიე მარი კიურის უნივერსიტეტს ქალაქ ლუბლინში და ერთი კვირის მანძილზე ვესწრებოდი ძალიან საინტერესო ვორკშოპებს, სემინარებს და საკლასო დაკვირვებები მქონდა. ასევე ჩემი საკვლევი თემის ფარგლებში გამოვიკითხა აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალი ონლაინ სწავლების თავისებურებებთან დაკავშირებით და მიიღო ძალიან საინტერესო საერთაშორისო გამოცდილება. პრომის სასტიპენდიო პროგრამა მართლაც ცდის საერთაშორისო განათლების ხელმისაწვდომობას და სტიპენდიანტებს აძლევს საშუალებას აიმაღლონ თავიანთი კომპეტენციები და განივითაროს სხვადასხვა უნარები პოლონეთის უმაღლესი განათლების სისტემის საფუძველზე. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში გადავწყვიტე, რომ გამეგრძელებინა სადოქტორო პროგრამაზე სწავლა, რადგან ვიცოდი, რომ ამ უნივერსიტეტს ჰქონდა სწავლების მაღალი ხარისხი და მაღალი სტანდარტი, რაც პირდაპირ პასუხობდა ჩემს საჭიროებს და ჩემს მოთხოვნას. ამიტომ ჩავაბარე განათლების მეცნიერების სადოქტორო პროგრამაზე და ნამდვილად ამ პროგრამამ გაამართლა ჩემი მოლოდინები.